ბოლო დროს ამინთთან არ გვიმართლებს თუ შეამჩნიეთ. მივემგზავრებოდით ხარაგაულში დაცულმა ტერიტორიებმა მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ფოტოხაპანკმა დააფიქსირა ძალიან საინტერესო სურათები ირმების. გვინდოდა ჩასვლა და მეორე დღეს მოგვაკითხავდა ვერტფრენი პალიასტომზეც. მოგეხსენებათ, ესეც დაცულ ტერიტორიებს მიეკუთვნება. პალიასტომზე ძალიან საინტერესო ვითარება ეტყობა, ეს ჩემი ვარაუდია, ძლიერი ყინვების გამო გადამფრენი ფრინველების ძალიან დიდი რაოდენობა იხვის. ხრუბლებია თურმე, მაგრამ როგორც ხედავთ, ამინდი არ გვიწყობს ხელს. ჩუმათელეთში გავჩერდით, აქ პატრულმა გვითხრა, რომ გადაკეტილია უღელტეხილი და არანაირი აზრი არ აქვს იქით წასვლას, ამიტომ მოუტრიალდებით და ავიღებთ უკან გეს თბილისისკენ. გზა შეხვდება, რაღაც საინტერესოები იმედი მაქვს, აი ჩუმათელეთიდან მოუყვებით, პირველი სურამი იქნება. ვახუშტის აღწერით, სურამში ცხოვრობენ მართმადიდებელი ქართველნი, სომეხნი და ურიანი 200 კომლი. სურამის მხარეს ლეგენდები ახასიათებს და დღეს რამდენიმეს გავიხსენებთ. პირველი, თვითონ სახელწოდება ამ ქალაქისა. სიყვარულის ისტორია, არც ისე სევდიანი, როგორც რომეო და ჯულიეტა, მაგრამ არც ნაკლები. ვაჟს ქმევია სუ, რატომღაც რუსული გამანადგურებლის სახელი, ხოლო გოგონას რამი, მარგარინისა თურქული. ყვარებიათ მათ ერთმანეთი და მშობლები ძლიერ წინააღმდეგნი იყვნენ მათი შეუღლების, მაგრამ მათ მაინც მოახერხეს და უბანში, რომელშიც ისინი დასახლდნენ, მათ საპატივცემულოდ სურამი დაურქმევია და მერე მთელ ქალაქს ეს სახელი ეწოდა. საქართველოში ყველა კუთხეს ახასიათებს ტრასის პირას რაღაც გარკვეული პროდუქტის გაყიდვა. ამ ხაშური სურამის მონაკვეთზე ყველაზე პოპულარული არის ნაზუკი გირჩის მურაბა და ნაძვის მტვერი. ეს არის სამი აქაური პროდუქტი და მე არ მეგულება ადამიანი, ვისაც აქ არაა გაჩერებული და მირთმეული ცხელი ნაზუკი. კახეთისკენ ჩურჩხელას ჭარბობს, რომ გადავივლით უღელტეხილს, თიხის ნაკეთობები შეგვიძლია გავაყოლოთ. მერე უკვე დასავლეთისკენ წნული რაღაც ორშიმოები გოგრისგან გაკეთებული და საინტერესოა, ასე გზაში ყველა პატარა დეტალს თუ დაუკვირდები და ყველასგან რაღაც პატარა სიამოვნებას მიიღებ, ეგ არის უბრალოდ მოგზაურობის მთავარი მოვლენა. ახეთში ჩურჩხელა რატო გავიგე? შროშაში თიხის ქოთნები რატო ეგეც გავიგე? გაგიკვირდებათ და სურამის და ნაზუკის ამბავიც გავარკვიე. აქ ტრადიციებში არ არის საქმე, თუმცა აქაც ტრადიციებია, ოღონ ცოტა 90-იანების უპურობა რომ იყო და უშუქობა და ბნელი. ვისაც გახსოვთ, მაშინ თურმე ბევრი დამსვენებელი, ეგრეთ წოდებული დაჩნიკებს უწოდებდნენ, რომ ჩამოდიოდნენ. მათთვის დაიწყეს მინითონეების გაკეთება ყველა ოჯახმა და გამოცხობა პურების და სადაც პურები იქაც ნაზუკი და ასე დამკვიდრდა ეს ტრადიცია. ისეთი კრაწუნა ბოლოები აქ, აი ძლივს ვითმე, რომ ეთერში არ ჭამო და ესეც მეორე საფირმო, როგორც ვიცით, ცნობილი კურორტია აქ ტუბერკულიოზიანებისთვის და ნაძვის ფიჭვის მტვერი, ეს არის უებარი წამალი, ყველაზე კარგად კირავს კერებს. Well,
სურამი პირველად მოიხსენიება ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნის მიჯნაზე გეოგრაფ ისტორიკოს არისტოტელეს მიერ. ხოლო ეს ტაძარი, რომელსაც კადრში ხედავთ, აგებულია 1997 წელს, მაგრამ სავარაუდოდ იმ დროიდან აქ იდგა, აქ იყო რიტუალისთვის განკუთვნილი ადგილი. ხეტიალე სიუჟეტი. ასე ეწოდება მოვლენას, როდესაც რომელიმე მითი მეორდება სხვადასხვა ქვეყანაში. ამ შემთხვევაშიც მსგავს მოვლენასთან გვაქვს საქმე. სურამის ციხე. ყველას კარგად განსოთ ლეგენდა, რომლის მიხედვითაც დედისერთა ზურაბს ჩააყოლებენ კედელში. საქართველოში კიდევ გვხვდება მსგავსი ლეგენდა, მაგალითად რაჭაში, სოფელ წესში მინდა ციხე რომ არის მსგავსი ლეგენდაა ზუსტად. აგრეთვე ილორის წმინდა გიორგის ეკლესია და მესამე არის კელასურის კედელი. საქართველოს რომ გავანებოთ თავი, მსგავსი ლეგენდები მრავლად არის სხვა ქვეყნების ფოლკლორში თუ ზეპირსიტყვიერებაში. ბირმა, იტალია, რუმინეთი, სერბეთი, იაპონია, ანუ მსგავს ლეგენდას შეხვდებით მრავალ ადგილას. შეუცნობელია გზები უფლისანი. სადუნაო ყოფილიყავი და სადო არ მივდიოდით დაცულ ტერიტორიებში. ეხლა ვიქნებოდით ხარაგაულის ტყე პარკში თბილად, მაგრამ რას იზავ, სურამის ციხეზედ მივიწევ, ბარემ ჩამაყოლეთ და ეგ იქნება მაგის დედაცვატირი. როგორც თქვი, პლატონ იოსელიანს ჰქონდა პირველად ცნობები, მაგრამ მისი ვერსია, თანამედროვე ისტორიკოსები მის ვერსიას უარყოფენ და ქართველების მიხედვით, ანუ რისი თქვა მინდა, რომ ორნაირი მოსაზრება არსებობს. ორნაირი კი არა, სამნაირიც კი. თურქული წყაროებით მირზა პირველის დროს არის აგებული. არის ცნობები, რომელიც საერთოდ შაჰაბას უკავშირებს ამ ციხესიმაგრის აღებას, მაგრამ ეს ცნობები მცდარია, შაჰაბაზმა უბრალოდ შეაკეთა. ყველაზე სიმართლესთან ახლო მდგომი ვერსია მაინც ის არის, რომ განვითარებული ფეოდალიზმის დასაწყისში მე-11 ბეარ გრილსი ვარ თუ გიო გაბუნია, გამაგებინოს ვინმე. ალბათ ძალიან უცნაური შესახედია, როცა იგივე ასეთი ქარბუქია და მე მშვიდი დამშვიდებული სახით ყვები ისტორიებს. 1625 წელს გიორგი სააკაძემ ეს ციხე გაამაგრა ირანელებთან საბრძოლველად. გარდენი რო არ გყავდეს ამ ქართველებს, აგვეშველებოდა. ან საღამოობით საწავიდოდით პარასკევობით, ან ჩემ გადაცემაში ვისვახცენებდი ხოლმე. მოკლედ, ჩარდენიც ნამყოფია და თავის ჩანაწერებში დაბა სურამს იხსენებს ასე, რომ თვითონ დაბა ვერავით არ შთაბეჭდილებას ვერ ახდენს, ჩვეულებრივი დაბაა, გორზე უფრო მომცრო, მაგრამ შთამბეჭდავია ციხე, რომელიც დგას ამ ქალაქის დასავლეთის შემაღლებულზე. მოკლედ, მაგარი მოგზაურობა კი გამოგვივიდა. ამ ქარბუქს ბრძოლების გახსენება მოუხდებოდა, რაც მრავლად გადაუტანია ამ ციხეს. მე-16
საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე გადადიოდა თურქების და ხან თურქების, ხან ოსმალების ხელში. და აღარ შემიძლია ამ სურამი და ქარბუქი უნდა გაუყვეთ ცოტა ცივილიზებული და ნორმალური ადგილებისკენ. სურამის ციხის შემდეგ მშვენიერი ამინდი და განწყობა არის სასეირნოდ. აი მაგის ქალაქია ხაშური, უნდა ჩამოხვიდეთ და ესე ისეირნოდ. ამ ქალაქს ოდესღაც მიხაილოვო ერქვა, მეფისნაცვალ მიხეილ რომანოვის პატივსაცემად. შემდეგ რაღაც პერიოდში სტალინისიც დაერქვა. არ იქნებოდა ცუდი დავნერგოთ ეხლა 1-2 მიშისი და ბიძინისი არ გვაწენდა აღმოსავლეთ საქართველოში. სიტყვა ხაშური სულხან-საბას ლექსიკონ ჩავხედავთ, ასეთ განმარტებას ვიხილავთ. რაც ტბიდან თუ წყლიდან ამოიღების რაიმე მარილის მსგავსი, ამას ეწოდება ხაშური. გვარჯილა, შაბი და ასე შემდეგ, მარილისფერი, მარილისებრი რაღაცეები. და ესეც ხაშურის ერთ-ერთი საფირმო ნიშანი, ჰამაკები. რატომ დაინერგა აქ ჰამაკების კეთება, ვერ ახსენიე გამბავი. მეგონა რომ თოკის ქარხანა იყო, მაგრამ აღმოჩნდა რომ არ არის აქ თოკის ქარხანა, უბრალოდ ვიღაცას მოაფიქრდა პირველს და მერე წაბაძეს. აი ეს მშვენიერი გუბეა, აი ამ ბოძს და იმ ბოძს შორის უნდა გაჭიმო ჰამაკი და გუბიდან წყალი უნდა გესხმებოდეს გრილად. ოდესღაც ეს კედელი ქალაქს შუაზე ყოფდა. ორ ღამეში 1961 წელს აშენდა ეს კედელი. და ქალაქი ერთ მხარეს ეს ბერლინში იყო რაც. ჭარბი ლუდის მიღება არ არის კარგი მახსოვრობისთვის. ისე ერთი პლიუსი ზამთარსაც აქვს, არ ჭირდება ლუდს ჩაციება. ეს ნაფეხურები რაღაც მოსაშარდად გადმოსული კაცისას გავს, მაგრამ არა, ცუდი ამბები უნდა მოგითხროთ, ავიდრო მინდა გავიხსენო. 1921 წელს დაახლოებით ამ მიდამოებში ხაშურის მისადგომებთან, უფრო სწორად მიხაილოვო, მაშინ ასე ერქვა როგორც აღნიშნე, აქ მოხდა შეტაკება. ქართველები კონიაშვილის მეთაურობით მედგრად დაუდნენ, შეტევა მოიგერიეს და საღამოსთვის კონტრიერიშზეც გადავიდნენ, დაახევინეს წითელ არმიას და მერე გაურკვეველი მიზეზების გამო კონიაშვილმა დატოვა პოზიციები. აი აქაც რაღაც ქართული დაუდევრობის ამბების ჩანს ისტორიაში. ავე ეს ერთგული მომხმარებელი ვარ. ქალაქში მაინც დიდეკრანიანს ვამჯობინე და როცა სამოგზაურო და განსაკუთრებით ექსტრემალური მოგზაურობა რომ ელოდება, დისკავერი ჩავანაცვლე G350. იგივე ფუნქციები აქვს, ესეც წყალგამძლეა, დარტყმის გამო გახსენოთ, მოკლედ ძალიან მოსახერხებელია ესეთ ადგილებში.
ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარე ბატონი რატი ჯაფარიძე. უღრმესი მადლობა რატი სტუმრობისთვის გადაცემაში და დავიწყებ ასეთი კითხვით, რომ უშუალოდ შენს მოვალეობებში შედის ამ ულამაზესი მხარეების დათვალიერება და მართლა ასეთი ლამაზი ქვეყანაა საქართველო თუ ჩვენ გონია ქართველებს ეს ამბავი? ქვეყანა მართლა ძალიან ლამაზი არის, მაგრამ მოდი ისე ვთქვათ, ეს ჩვენ ქართველებს გვაქვს ესეთი თვისება, რომ რაც კი არის კარგი, გონია რომ მარტო ჩვენთან არის და სხვაგან არ არის. რა თქმა უნდა, არის ადგილები, სადაც მაგალითად უფრო დიდი ფართობები არის, აი ამ ხელუხლებელი ტყეების, როგორც ჩვენთან არის, მაგალითად ალასკაზე, ან უფრო მრავალფეროვანია სიტყვაზე სუბტროპიკული ზონა, როგორც პირალაში, მაგალითად ჰავაიზე, ან თები უფრო მაღალია შეიძლება სხვაგან, მაგალითად ინდოეთში, ესე ნანახი მაქვს ნეპალში. კი ბატონო, ნეპალში, მე ინდოეთში ვარ ნაყოფი და იქიდან ვიცი. თუმცა მოდი ესეთ რამეს ვიტყვი რა, იშვიათად ხდება რომ აი ესეთ პატარა ტერიტორიაზე, ფართობზე ქვეყნის ამდენი ნაირსახეობა იყოს, იმიტომ რომ 250 კილომეტრის რადიუსში შესაძლებელია ვნახოთ ეს მაღალმთიანი სისტემა, შეგვიძლია ვნახოთ სუბტროპიკები, შეგვიძლია ვნახოთ ნახევარუდაბნოები ვაშლოვანში მაგალითად, შეგვიძლია ვნახოთ მიწის ქვეშა დინარეები, სადაც შეიძლება ნავით გასეირნება კიდეც, მაგალითად პრომეთეს ღვიმაში. ეს არ ხდება ეგრე ყველგან და აი ამ ხრივ ასე ვთქვათ, უნიკალური და გამორჩეული მაგალითად WWF-ი, რომელიც არის მსოფლიოს დაცვის ფონდი, ეგ ორგანიზაცია საქართველოს ერთ-ერთ წერტილად მიიჩნევს იმ 34 წერტილს შორის მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ბიომრავალფეროვნება საკმაოდ მდიდარია და ასევე სათვისქვეშ იმყოფება. მაინც ცოტა ისეთი კითხვა ალბათ გაგიჭირდება პასუხის გაცემა, რომელს გამოარჩევდი ამ ტერიტორიებიდან, ანუ შენთვის რომელია უფრო ყველაზე საყვარელი? აჰა, ეს მოკლედ რითვის გვინდა აი ამაზეა დამოკიდებული. ახლა მე რო ჩემი ბავშვი გავასეირნო სიტყვაზე დაცულ ტერიტორიაში, რომელიც არის 8 წლის, ხო, მე წავიყვანდი სათაფლიის დაცულ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იქ შემეცნების თვალსაზრისით, ხო, ნუ საინტერესოა. ანუ მიდიხარ იქ დინოზავრის ფიტულები დგას, მე დინოზავრის ნაკვალევია, მე შედიხარ მღვიმეში, ადგილი არის კარგად კეთილმოწყობილი. ეს სიტყვაზე ბავშვთან ერთად წავედი. ჩემი ბავშვი რო გაიზრდება სიტყვაზე 3-4 წლის მერე, მე წავიყვანდი უკვე პრომეთეს მღვიმეში. ეს მართლა ძალიან ლამაზი ადგილია და სხვათა შორის რეგიონში ეგეთი ადგილი მართლა არ არის. და ახლა ჩეხოსლოვაკიაში, ჩეხეთში, სადაც მე ნახე მსგავსი ადგილი, ჩვენი ჯობს. ეს არის ადგილი, სადაც გარდა იმისა, რომ არის მღვიმე, მეტაჩი თამბეჭდავი, ასევე არის შესაძლებლობა ადამიანმა იმოგზაუროს მდინარეზე ნავით. და ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად კეთილმოწყობილი. და აი ამ დავამატებდი მე თევზე, სპორტული თევზაობის მოყვარულებს, უნიკალური ჯიშის თევზი ბუდობს, პიგმენტაცია აქვს შეცვლილი. კი, ეგეც ვიცი. დიახ. გავაგზელებ თქვენს კითხვას, თუ მაგალითად და მე პირადად ვარ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, ველომოყვარული, მაგალითად მენია. მე საფხული რო იყოს, წავიდოდი ზეკარის უღელტეხილზე, ეს ცოტა მაღალზე არის. და ძალიან საინტერესო ადგილი. ველოტურს მოაწყობდით? კი, იმიტომ რომ ბუნება იქ არის მართლაც ძალიან შთამბეჭდავი რა და სხვა არის რა, ველოსიპედით როცა მოძრაობ და სიტყვაზე როცა მოძრაობ მანქანით, იმიტომ რომ აღქმა ბუნების არის განსხვავებული. თუ სიტყვაზე მე ვარ დამწყები ველოსიპედისტი, ანუ არა ვარ ნავარდიშები კარგად, მაშინ წავიდოდი ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე. ეს არის ადგილი, სადაც არ არის ესეთი აღმართები და ადგილია უნიკალური იმით, რომ ნახევარ უდაბნო არის და უკან ბექგრაუნდზე ხედავ თოვლიან მთებს. ლანდშაფტია სასწაული. ეგ იშვიათია. თუ ვინმეს უნდა ახა ფეხიციარული, მე ძალიან მიყვარს ფეხიციარული, ახა უბრალოდ იმის აღარ დავდივარ, ლაგოდეხის დაცული ტერიტორია არის. ძალიან შთამბეჭდავი, ისევე როგორც სიტყვაზე ბორჯომის, ბორჯომხარაგაულის ეროვნული პარკი. და ასე შემდეგ. აი ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რისთვის გვინდა. მაინც ამ სეზონზე რომელს გამოარჩევდი და რას ურჩევდით ჩვენ ტელემაყურებელს, რომელი ტერიტორია მოენახულებინა? თუ კი ამ სეზონზე ვლაპარაკობთ, ახლა როგორც იცი, ზამთარში ნაკლები არის აქტივობები, იმიტომ რომ ველოსიპედით ვერ წახვალ, ფეხით ვერ გახვალ, იმიტომ ცივა და ამ შემდეგ, ჩვენ შემოვიღეთ ახალი ტურისტული პროდუქტი, რომელსაც ჰქვია სნეგასტუპები, ან ქართულად ჰქვია თოვლის ფეხსაცმელი.
სხვადასხვა დღეს ბორჯომში მოყვარულ მოლაშქრეთა ჯგუფი, სადღაც 17 ადამიანის გაშედგება ეს ჯგუფი, აი ამ თოლის ფეხსაცმელები დაიძრა თა ამარატისკენ. იქ ჩვენ გვაქვს ჩვენი საკუთარი თავშესაფარი, სადაც ისინი ღამე გაჩერდებიან და ბაზადია. დიახ, ეს საკმაოდ მაღაზი არის, ეს მარტივი არ გეგონოთ, მაგრამ ვისაც უყვარს ეს და ვინც ამას ჩამოვლი და რაოდენობა საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება და კიდევ უფრო გაცლებით მაღალია საავგარეთ, მათთვის ეს მიმართულება არის მისწრება. ამიტომ თოვლის ფეხსაცმლით სიარული, ჩემი აზრით, აი ამ ეტაპზე არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი. მაგის გარდა რა შეიძლება, რა ტურს დაგეგმავდა კაცი? ლაგოდეხში რა ხდება ახლა ამჟამად? ლაგოდეხში ახლა შეიძლება მხოლოდ დავათვალიეროთ, შემეცნებით ხასიათის მოგზაურობა იყოს, თუმცა იქ ზემოთ ასვლა ამ ეტაპზე შეუძლებელია, იმიტომ რომ თოვლიდებს. თუმცა თუ ზამთარში გვინდა, პრომეთე და სათაფლია არის ეს ორი ადგილი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ღია. იქ ტემპერატურა შიგნით არის ერთი და იგივე და თუ სტუმარი ყავთ, ვინმე უცხოელი, ან თვითონაც ხო, არის არაჩვეულებრივი ადგილი იქ წასასვლელად, რადგანაც არის ძალიან შთამბეჭდავი, პრომეთეს გულისხმობ პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ ზამთარში იქ მღვიმეში მოძრაობდა, იქ ტემპერატურა 16 თუ 17 გრადუსია, ზუსტად არ მახსოვს, სტაბილურად არის, გინდა ზაფხული იყოს, ზამთარი იყოს, ეს ტემპერატურა, ანუ სიამოვნებასაც მიიღებ, არც გაიყინები და ქართველებს როგორც ჩვევიათ ახლა ცოტა ზარმაცები ვართ, მათთვის ეს ძალიან კარგი ვარიანტი არის. მე არც ფალიასტომს დავივიწყები და ახლა ძალიან კაი სეზონია, გადამფრენელზე დაკვირვებისთვის არის იდეალური სეზონი. დიახ, გეთანხმებით, არა მარტო ფალიასტომზე გვაქვს ჩვენ ესეთი ადგილები, ასევე გვაქვს ჯავახეთის დასულ ტერიტორიაზე, ჯავახეთის ზეგანზე, ოღონდ ცოტა ადრე უნდა წავსულიყავით, ახლა იქ ასევე ძალიან ცივა. აი მაგალითად ერთი თვენახევრით ადრე, მაგალითად ბუღდაშენის მიმდებარე ტერიტორია ჯავახეთის ზეგანზე არის მართლაც ძალიან შთამბეჭდავი ადგილი, გადამფრენი ფრინველებზე დაკვირვების კუთხით. დიახ. ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრი მიმდევარი გამოუჩნდა ამ ბოლო წლებში, განსაკუთრებით თელ მსოფლიოში და საქართველოშიც რომ ნელ-ნელა იკიდებს ფეხს, მახარებს. კი, სხვადასხვა მე როდესაც პირველად გავიგე გადამფრენ ფრინველებზე ზოგადად დაკვირვების შესახებ, ეს იყო 2005 წელს და გამეცნე, იმიტომ რომ არასოდეს არ მქონდა გაგონილი ამის შესახებ. მე ახლა სამსახურებრივი რო ჩავეძიე და უფრო გამოვიკლი, ძალიან საინტერესო მიმდინარეობა. რა თქმა უნდა, უფრო ჯობს მიხვიდე, დააკვირდე, მიიღო სიამოვნება, ვიდრე მიხვიდე და მოკლა და ბუნებრივია. რა თქმა უნდა, აი ამ ხრივ ეს მიმართულება ძალიან განვითარებულია საზოგადოებრივად და სხვადასხვა ის ადამიანები, რომელიც ამაში არიან ჩამოვლები, საკმაოდ შეძლებული ხალხია და მათგან აი შემოსავალი ამ კუთხით ჩვენი ქვეყნისთვის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი, აი ამ მიმართულების გასავითარებლად. ზაფხულში ჩემი მოგზაურობების დროს ბევრგან შემინიშნავს ჯგუფები, უფრო ჰოლანდიელები, ყაზბეგში ვნახე ჰოლანდიელები ერთი ავტობუსში, რომლებიც აკვირდებოდნენ ფოთში ზეგან. ანუ ძალიან ბევრგან მინახავს. კი, გეთანხმებით. გეთანხმებით. კენ სამსახურებრივი მდგომარეობას გავანებოთ თავი, ცოტახანი ბავშვობა და ბავშვობის მოგზაურობები გავიხსენოთ. საინტერესოა თქვენი პირველი მოგზაურობა. პირველს როდის მეკითხებით? აი მშობლებთან რო ვიყავით თუ დამოუკიდებლად? ორივე საინტერესოა, მშობლებიც და მაშინ მე ვიტყოდი რომ მე ცოტა უფრო ადრე დავიწყე მოგზაურობა ვიდრე ასე ვქო საშუალო ქართველი დაიწყებდა, იმიტომ რომ მოხდა ისე რომ მამაჩემი მუშაობდა საავგარეთ, დამასკოში მუშაობდა ის და უკვე 6 წლის ასაკიდან მე საავგარეთ ცხოვრობდი. და იქიდან საქართველოში ყოველთვის გემით გვიწევდა დაბრუნება და წლებისთვის ფუფუნება 80-იან წლებში, დიახ, ფრინავითებში. დიახ, ეს არ ვიცი, ალბათ აბადაც გასაზღვრა მნიშვნელოვნად ის რომ მე ძალიან მიყვარდა ყოველთვის მოგზაურობა. და მე უკვე მომდენო წლებში, უკვე როცა გავიზარდე და უკვე დამოუკიდებლად დავიწყე სიარული, ყოველთვის ვცდილობდი, სადმე თუ მივდიოდი, აუცილებლად მენახა ან გვერდით მიმდებარე ქვეყანა ან სხვა საინტერესო ქალაქი და ასე შემდეგ. თუმცა თვითონ საქართველოში, ხო, აი დამოუკიდებლად მახსოვს, პირველად მოგზაურობა დავიწყე ჩემ ჯგუფელებთან ერთად 93 წელს, როცა გახანებული მხედრიონი წლები იყო, როცა არავინ არ დადიოდა, მაგრამ ჩვენ წავედით და ის ტრადიცია 93 წელს ჩვენ ავედით ჩიონღვიმეში, ესე დამოკიდებლად დღემდე გვაქვს, ყოველ წელს ვიკრიბებით ეს ლაშქრობის მსგავსი. კი, ღამეს გათევით, უბრალოდ ჩვენი სტუდენტური წლების ტრადიცია არის, რომელიც დღემდე მოყვება.
ძალიან კარგი ტრადიცია. დამასკოში ესე იგი როდის რამდენი წლის იყავით? მე ვიყავი 6 წლის და იქიდან წამოვედი, როცა ვიყავი 10 წლის, სხვათა შორის მე 2000 რომელი წელი იყო? 7 წელი იყო, როდესაც უკვე მეგობრებთან ერთად წავედით სამოგზაუროდ სირია იორდანიაში, იქ მანქანა ვიქირავეთ და ჩავუყევი და ძალიან საინტერესო ქვეყანა, აი მართლაც გული მიკვდება იმ ინფორმაციებზე, რაც ტელევიზორიდან მოდის აი იმ წლებში, გინდა ჩემი ბავშვობის და გინდა აი ამ 5 თუ 6 წლის წინანდელ პერიოდში, საერთოდ არაფერი პრობლემა არ იგრძნობოდა იქა, იყო ძალიან კარგი ხალხი, ძალიან ნიაფი იყო და რაც მნიშვნელოვანია ყველაზე, არის უკიდურესად საინტერესო ქვეყანა ისტორიის, ასე ვთქვათ, ძეგლების, ისტორიული ძეგლების კუთხით. ფოლადი, დამასკური ფოლადი მახსოვს ბავშვობიდან, სადაც ისტორიაში გამიგიერა რაღაც ტექნოლოგიები იყვნენ განსაკუთრებული ფოლადის დამუშავება. როგორც ვთქვი, დამასკო თვითონ არის ადგილი, რომელიც არის ყველაზე ხანგრძლივად ადგილი, სადაც ყველაზე დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა ადამიანი. ახლა ზუსტად არ მახსოვს წლები, როდესაც ნახე. მეხუთე ადგილზე იყო, მე მგონი, ქუთაისი ევროპაში. 8000 წლის წინ ჩვენს ერამდე უკვე დაფიქსირებული ეს. თუ არ შემიშალოს რამდენიმე წერტილია, რომელიც გამოთქოს პრეტენზიას მაგ ყველაზე ძველ მკვიდრობაზე, მაგრამ ხომ მან კამათი მიდის ჯერმანიის მეცნიერულად დადგენილი არ არის. რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ვერსიით ხო სწორედ დამასკო ეგ ადგილი. მაინც შენი მოგზაურობებიდან რომელს გამოყოფთ? მე ვიძახით თავგადასავლების თვალსაზრისით, რომელი უფრო დასამახსოვრებელი მოგზაურობა იყო. თავგადასავლების კუთხით ალბათ გამოყოფდი მაინც ჩემს ველო მოგზაურობას, მოდი ასე ვთქვა, წინათაც წავედი, მაშინ არ მუშაობდი. მაშინ ვიმოგზაურე დანიის ბოლოდან ბრიუსელამდე ველოსიპედით. 20 წლის განმავლობაში ესე ჩერდებოდი ქალაქებში და იყო საინტერესო ძალიან. თუ მარტო იყავი თუ რამე? კი, მარტო, ახლა ჩემი ჭკვის ადამიანის პოვნა იმპერიაში ძალიან გამჭირდა. მე უკვე გავიცანი ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, ვისაც შეძლებდა აი ამ მსგავსი მოგზაურობის განხორციელებას, მაგრამ ნუ მაშინ ეგრე მოხდა. და თუ კი გულისხმობთ იმას, თუ აი ადგილი რომელიც შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ყველაზე მეტად, ალბათ ისევ და ისევ ალასკა არის, იმიტომ რომ ალასკა არის ადგილი, რომელიც აი აერთიანებს ყველაფერ იმას, რაც კი მე ნაწილ-ნაწილ მაქვს სხვადასხვა ადგილებში ნანახი. ერთი ნახევარუდაბნო ზონა არ არის იქა, თორე დანარჩენი ყველაფერია. ერთ-ერთი ჩემს აოცნებოთაგან ადგილებში, სადაც საოცარი ადგილი არის, ეს მთები, ტბები, ეს თვალუწვდენელი ხედები ამ ტყეების, ხელუხლებელი ტყეების. რა პერიოდში მოგიწიათ? მუშაობდით უკვე თუ? არა, ეს გამართლება იყო ცხოვრების, ასე ვთქვათ. ჩემი, მაშინ მსოფლიო ბანკში მუშაობდი მე კონსულტანტად და ის პროექტი, რაზეც მუშაობდი, დამთავრდა და უნდა დაწყებულიყო ორ თვეში. და გადავწყვიტე ეს ორი თვე აქტიურად გამომეყენებინა, აი ეს ველოსიპედით მოგზაურობის მერე. მე გავფრინდი ამერიკაში სწორედ, ეს რომ მენახა, იმიტომ რომ თან იქ რაღაც სემინარზე უნდა დავსრებოდი. და ძალიან გამიმართლა ამ კუთხით, რომ ეს მოგზაურობები ერთმანეთს გადავაბი და მე და ერთ ჩემი მეგობარი ამერიკელი, რომელთანაც ერთად აქ ქონდა ადრე ნაგრე მოგზაურობები კავკასიის მასშტაბით, გადავწყვიტე ჯერ ალასკაზე წასულიყავი და მე ჰავაის. ეს ორი ადგილი კონტრასტია მშვენიერი. კი, კი, და სხვადასხვის იშვიათად ვიცი, რომ ადამიანებს ერთი მეორეს მერე ედახოთ, ჯერ ალასკა და მერე ჰავაი, მაგრამ ну ეს იყო ჩემი ცხოვრების ის პერიოდი, როდესაც გავიმართლა დროის ხრევ, იმიტომ რომ ახლა ეს ფუფუნება ნამდვილად აღარა მაქვს, ის კი არა 1-2 დღით რომ მივდივარ ძალიან ბანალური ფორმულირებაა კითხვის, ზღვა თუ მთა? რა თქმა უნდა, მთა. მთა, ხო. რა თქმა უნდა, მთა. ანუ ალასკა, ჰავაიზე მეტად ალასკა ამბატოვას დაბეჭდი. ჰავაი ნუგონია თო მარტო ზღვა. არ გონია, ვულკანთებია ძალიან. იქ მაგათი მანქანით ავედით 4000 მეტრის სიმაღლეზე. ну, ისიც საკე, ისიც ლამაზია და საინტერესო, მაგრამ მე უფრო მიყვარს აი მარაწვანე რო არის, როდესაც არის ფთები, როდესაც არის ხებით დაფარული. ახლა 4000 მეტრზე რა თქმა უნდა არ იქნება ხება, არა. ნუ ჩემთვის ალასკა მაინც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადგილია, რომელიც მინახავს. ტურისტების მოზიდვის კუთხით რამე კონკრეტულ აქტივობებს თუ ახორციელებს სააგენტო?
მოდით ერთი რამეს მინდა მე ძალიან კაფეოდ გავუსვა ხაზი. ჩვენი სააგენტოს ჩამოყალიბების მთავარი მიზანი არ არის ტურისტების მოზიდვა. ჩვენი სააგენტოს მთავარი მიზანი არის იმ ხელუხლებელი, იმ ბუნების დაცვა და იმ ბიომრავალფეროვნების დაცვა, რომელიც აი ამ ბუნებაში არის. ეს არის ნომერი პირველი პრიორიტეტი. ეს განაპირობებს სწორედ ტურიზმს. დიახ, ნაწილი, მაგრამ თუ დაცული თუ არა. კი, მაგრამ თუ ადამიანმა ეს განადგურა, თუ იქნა, ასე ვთქვათ, არ იყო რეგულირებადი და შეიძლება დააზიანოს, გინდა მაგალითად ავიღოთ ხეების ჭრით ან რამემს გავსით, მაშინ პრობლემა იქნება, ტურისტი არ წავა იქ. აი ამის მერე მეორადი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ვიზიტორების მოზიდვა, იმიტომ რომ დაცული ტერიტორიების შექმნა ყოველთვის კავშირშია იმ ადამიანებთან, რომელიც მის გარშემო ცხოვრობენ. ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები დაცულ ტერიტორიებს აღიქვამდნენ არა ბუად, არამედ აღიქვამდნენ თავიანთ მეგობრად, საიდანაც მათ აქვს საშუალება მიიღონ შემოსავალი. აი სწორედ ამ მხრივ ტურისტების მოზიდვა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ბუნებრივია ჩვენ გამთ ნაბიჯებს აი ამ კუთხით და აი ის ტურისტული პროდუქტი, რომელიც მე ვახსენე, თოში მოსიარულე ფეხსაცმელებით, როგორც ქვია, სნეგასტოპები ქვია რუსულად. აი ამ პროდუქტის დანერგე კიდევ ერთი საშუალება იქნება, რომ მოიზიდო დამატებით ტურისტები. ამის გარდა სხვა რა პროდუქტები განვავითარეთ? მაგალითად, ჩვენ შევქმენით ზიპლაინი, რომელიც გვაქვს მტირალეს ეროვნულ პარკში. ეს არის დაკიდებული მავთული, რომელზეც ჩამოეკიდები და მოდიხარ და იმ ტურისტებისთვის, რომლებიც აჭარაში ისვენებენ ზაფხულში, სულ ზღვაზე ხო არ იქნებიან, შეიძლება დაინტერესდნენ, გავიდნენ, ნახონ მთები და ეს ძალიან კარგი ალტერნატივაა. კანიონინგი, რომელიც არის სოციალი ჩანჩქერზე. ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, ინფრასტრუქტურა შენდება ახლა ოკაცეს კანიონში. ოკაცია არის სოფელ გორდის თავზე, ეს არის ხუფთან ახლოს, რომელიც ექსპლუატაციაში შევა უკვე სადღაც მაისიდან მომავალ წელს და პირველად ჩვენს რეგიონში ვიზიტორებს საშუალება ექნებათ დაკიდულ ხიდზე აიღაღიქვან თვითონ აი ამ ოკაცეს კანიონის სილამაზე. ჩემი პირადი ოცნება არის მარტვილში გოჭკადილთან აი იმ კანიონის, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის შექმნა და განვითარება და დაცვა. ეს არის მართლაც აი ძალიან შთამბეჭდავი ადგილი და მე იმედი მაქვს, რომ პირველი ნაბიჯები, რომელიც ამ წელს გადავდგით, უკვე მომდენო წლის ბოლოს ჩვენ რაღაც შედეგებს მოგვიტანს და იქ დაიწყება ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელიც პირველ რიგში დაიცავს ამ ადგილს და მეორე რიგში იზრუნებს, რომ იქ მოხდეს ვიზიტორების მოზიდვა და ეს იქნება ისეთივე წარმატებული ადგილი, როგორც საბოლოო დღესდღეობით გვაქვს ჩვენ პრომეთეს ღვიმე, რომელიც პირველ ადგილზე არის ვიზიტორების მონახულების კუთხით, რომელიც დამატებითი შემოსავალია ჩვენი სააგენტოსთვის. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და შემდეგი სტუმრობა იმედი მაქვს, რომ თქვენ ტერიტორიებზე გვექნება და აი ასეთ ადგილას არ ვიქნებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი ინტერესით ვადევნებთ თვაღურს თქვენ გადაცემას და ჩვენ ძალიან მოხარულები ვიქნებით, რომ თქვენ გიმასპინძლოთ ჩვენს დასულ ტერიტორიებს. დიდი მადლობა, მაყურებელსაც დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. კარგად. ნახვამდის.